მოგესალმებით, ჩემო კარგებო, შემოდგომის მშვენიერი აგარიდან, მხიარული, ბედნიერი, გაგრილებული, შემოდგომა შეგრძნებებით და დღევანდელი დღის წესრიგშია. წესრიგშია, ბურნუთასე არ იყოს აბანოში წასვლაო, იქ ვიღაცისთვისო ჯინსის შარვლის თხოვებაო. Да, ესო რა ქვია, გარეთ გამოყვანა და სიყვარულის ახსნა. აი ეგეთი დღის წესრიგი მაქვს. არაფერი განსაკუთრებული, ჩემო კარგებო. უბრალოდ მოვედი წასაჭორავებლად. იმედია, ყველანი კარგად ხართ, მიხარი ხართ, რომ ყევხართ და მოდით გავაკეთოთ ერთი მოკლე ვიდეო თუ როგორი დღეა. გადავწყვიტე მივხედო მცენარეებს, ძროა უკვე, შემოდგომა არც ხელა. თან მოყოჩაღებულები არიან. კარგად იწვიმა და იმიტომ გუშინაც იწვიმა ესე. და რა გვაქვს აქ? აქ ჩვენ გვაქვს ყვავილების მიწა პერლიტით. აქ გვაქვს ცალკე პერლიტი. აქ გვაქვს ასევე აბა ნახოთ რა არის ეს უნივერსალური ნიადაგიო, რომელშიც რა არის ნეტა ეს სოკოა? ოჰ, იმდენი ხანია აგდებს, რომ სოკო გაჩენილა. მე არ ვიცი, კარგია თუ ცუდია. ასე, ჩემო კარგებო. ნახოთ, შეიძლება ეს არც გამოვიტენო და მაქვს ასევე მჟავე ტორფი. ეს კონკრეტულად ვიყიდე, ეს მჟავე ტორფი ვიყიდე, ფისო გაიცანით? ფისუნა, აი ეს არის ისო ხერფიცო, რომელიც სულ ტირის, სულ გაუჩერებლად. ცოტა მოგვეჩვია. მოდი აქ, მოდი შე, ლამაზო შენა, მოდი. ისე მოგევლე ისე. აი ესე შულელო. ვა! რა პაწაწინა კბილები აქ, ნემსებივით. მჟავე ტორფი ვიყიდე მოცვისთვის და თუ არ ვწდები როზმარინისთვის. ახლა დავგუგლავ და ნახავ, მოცვისთვის რო ვიყიდე მახსოვს. ჩემო კარგებო, აბა ეხლა სამ ფეხზე დავამაგრებ მე ტელეფონს, შეუდგები საქმიანობას. Thank you.
ძველი თავი მანიკიურზე. ხო და გავისწორე ცოტა. გამარჯობა შვილი. იმედი ვარ მანიკიურზე. ხო და ვფიქრობ რაფერი გავიკეთო. მე მგონი რომ მართალია ზაფხული დამთავრდა, მაგრამ შემოდგომასაც ხდება. მე ძალიან მომწონს ამ ეტაპზე მომწონს. თითოფერია. და კარგი კომბინაცია ვნახე რაღაცა. ღია ბაცი ყვითელი. ბაცი ვარდისფერი. რაღაცა ძალიან სასიამოვნო სალათისფერი. ხო და რაღაცა შევარჩიე. პინტერესზე მაქვს ნანახი მოკლედ ეგ ყოველი და სულ ინახავ ხოლმე პინტერესზე და ეხლა მინდა რომ აი ეგ ერთ-ერთი ვცადო. ბოლოს რო ვიყავი. კიო მაქვს ეგ ფერებიო და შევარჩიოთ და ცდილობრო ჩქარა წავიდა. რამდენი ჩქარა გამომდის არ ვიცი, მაგრამ ტელეფონი დასატენად მქონდა ფიქრებული და მოუწერია რომ მორჩიო მოდითო და მივდივართ. თქვენ როგორ ბძანდებით? რა ხდება? კითხულობ თქვენ კომენტარებს, მადლობა. ბუ არის ჩვენი ვარსკვლავი. ჩემი სულელი ბიჭი დღეს მთელი დღე მარტოა. ცოტა წაუტირა. მაგრამ მერე გააგრძელა ცელქობა და მაიმუნობა და მე როგორც ნახეთ, ბევრი საქმე გავაკეთე. აი სუ ფიქრობ ხოლმე რა. გასაკუთრებით მაშინ, როცა ის წელიწად ორჯერ ხდება ეგ შემოდგომაზე და გაზაფხულზე, ხო? მცენარეებს გამოვიტან, რო იღვიძებენ და ყინვები რო აღარ იქნება. მოვაწესრიგებ. ზოგს გადაურგავ, ზოგს გავკრიჭავ, ზოგს მოურწყავ, ზოგს მიწას შეუცვლი, რა ვიცი რაღაცები. განვაახლებ და ახლა შემოდგომაზე დაძინების წინ. თანაც ახლა გადატანის წინ. უფრო გვიანად შეიძლება და ამ ყველაფრის გაკეთება, რაც დღეს მე გავაკეთე, რა თქმა უნდა. მაგრამ უნდა გადავიტანო ახალ სახლში და ბარღან მოწესრიგებულს გადავიტანო. ეზოში და ეზოსონ კანთაზე უფრო იოლია ამ მიწებში ტიტყნაობა და მე ამ მიწებს მოგვა მოწმენა. ხო და აი ორჯერ წელიწადში ორჯერ რო ბობას ხედავთ უკან, ბობას მოდის მაცილებს. სულ ფიქრობ ხოლმე, რომ აი ღირს ახლა ეს ყველაფერი ამათ, რომ აი როგორ ვწვალობ, როგორ ვიღლებ. დღეს ფაქტიურად მთელი დღე აი მცენარეებს მიუძღვენია. ღირს აბა გაჩვენებთ ახლა როგორ გამოიყურებიან და მითხარით ღირს თუ არა. ისე მიხარები გულს. დღეს ძალიან ოჯახად ვარ და საერთოდ სიძლიეში კარგად ვარ. ასე კარგად ასხია კაკლებს. შევდივარ გოგოებო, ახლა მე უკვე მოვედი. რატომ მიყვარს აქ ცხოვრება? იმიტომ რომ ყველაფერი ორ ნაბიჯშია. მარტო მაღაზია კი არ არის ორ ნაბიჯში. ორი ნაბიჯი კი არ არის ორ ნაბიჯში. ყველაფერი ორ ნაბიჯშია. შევალ და რო გამოვალ კიდევ შეგეხმიანებით, ხო? უნდა შემიფასოთ შილაკი. ოჩაღაც საღამო მშვიდობისა. მე დავბრუნდი. დავბრუნდი ახალი ფერადი თითუნებით და ფრჩხილუკებით. ისე მომწონს გაგიჟებული ვარ. ხო და ჩემო კარქებო რა ოცუგა. წამოდი. მაქსიმალურად დავამოკლეთ და ეს ფერადოვნება გავაკეთეთ. 1-3 მაქსიმუმ 4 კვირა მქონდეს ასე. გული გამიხაროს. მიწასთან სამუშაოს მოურჩი, მცენარეები მოვაწესრიგე. ერთი დიდი მას რო ეძახიან. ფულის ხეს, დოლარის ხეს, ბედნიერების ხეს, არ ვიცი, სუკულენტია. ისინი ხეა რა, ჩვეულებრივი ხეა. იცით თქვენ რა ზეს ლაპარაკო. ქოთნის მცენარეა ხეა, ლამაზი. მინდა რომ ორი ძირია და ამოვიღო და გავაცალცალკევო ერთი ეგ დამრჩა. მაგას ხელთათმანებს ჩავიცვამ და ისე გავაკეთე. საღამშვიდობისა. და გავფრთხილდები. მე დანარჩენი.
დანარჩენი რა თქმა უნდა საქმეები მაქვს, მაგრამ მიწასთან აღარ. ახლა მივალ სახლში და ერთ ჩაყუთვას გავაკეთებ კიდე ერთი ტომრისას. ო, მაღაზიაში უნდა შევიდე გოგოებთან, დამპირდნენ რომ ყუთს შემინახავენ და იქნება მოუტანა რამე დისტრიბუცია ამისეთი დიდი ყუთით. შევალ, ისე მიგბინა, ისე მიგბინა, შეხეტეთ რამხელა ნაკბენი მაქვს, აი კოღვა თუ ის არის მგელი რა არის. ისე გაუმწარდი, ისე გაუმწარდი საზიზღარი, საზიზღარი კოღ. აბა გავთიშავ ახლა გოგოებო და ბიჭებო და აუცილებლად ერთად ერთი ტომარა ჩავალაქოთ. საღამო მშვიდობისა, ჩემო კარგებო, კიდევ ერთხელ დაგიბრუნდით უკვე ჩემი არეული ოთახიდან ჩემი ლამაზი ფრჩხილებით. ისე მსიამოვნებს, რომ მინდა რომ ვუყურო და მოკლედ ჩაყუთვა უნდა გავაკეთო. მოკლედ ჩაყუთვა, ფანტასტიკური სიტყვაა, როგორ დავამკვიდრო არ ვიცი. ჩავყუთოთ, უფრო სწორად ჩავტომარდეთ და ცოტათი გავიწიოთ ამ საქმეში წინ და თქვენთან ერთად თქვენ კარგად იცით მე ეს მეხალისება და როგორც აღმოჩნდა თურმე თქვენს გეხალისებათ. მოვიტან ახლა ტომარას და ჩავტომრდე. უი უი, რისთვის მოვიმზადე ეს და აღარ ჩავრთე. მოიცა? მოიცა ბიჭოსა, მოიცა. აჰა, აი ეს თბილი განათება ჯობს. ჯობს, აი ასე. აი ასე ჯობია, ხო ჯობია? ასე. იქით ახალი მეზობლები რო გადმოვიდნენ, ხელოსნები ყავს და დღედაღამე მუშაობენ და აკაკუნებენ და ბუბუმ საქმე ნახა და დგას აი და ყებს გამწარებ. ტომრები მელევა. ხალანზე გახლებს ვიყიდი. მაღაზიაში სამწებნა ყოფეთ მოგიძროვებთო. და სანამ გვაქვს იმუშაოთ ერთად. აი ესე დღეს პირადად უშუალოდ ის ადამიანი ვნახე, რომელსაც გამოყენებული აქვს კიდე დამავიწყდა სახელი ხალასი. სარეცხე საშუალება, საწმენდის საშუალება ხალასი. და მითხრა რომ ხალასის გამო ნახმარი მაქო და ბაგის შუმანიტიცო და ორივე აბსოლუტურად ერთნაირი. ასე რომ ჯობს შუმანიტი იყიდო. აქვიაო, გამოცდილი გაქო, შორსასო არ დაგჭირდებო. კი, ძალიან კარგიაო ხალასი, მართლა ძალიან კარგია, მაგრამ იგივე არა შუმანიტია. შუმანიტი მე იმ დღეს ცოტა დავასხი და ცოტა ხანს გავაჩერე და ეს არა ქვია. აი რაღაც სასინჯად რადგან გავწმინდე, ძალიან არ მოვინდო მე. კოღოებისგან დაკბენილი მაქვს ფეხები. თორე უფრო უკეთეს შედეგს მივიღებდი. ასე რომ მე გადავწყვიტე, რომ სადღაც აღარც მახსოვს რომელი ქუჩა ეწერა შუმანიტის მისი ხალასის მისამართი, ან უნდა გამოვწერო მაგაში კიდევ თანხა დავამატო, ან უნდა წავიდე ჩამოვიტანო და მირჩევნია რომ ისევ ჩემი შუმანიტი შევიძინო. ასე რომ ჩემო კარგებო, მომწერეთ ალბათ ვინმე უშუალოდ კონკრეტულად ჩემი იმიდან, რა ქვია, მაყურებლებიდან ვინმე თუ იხმარა. მე ვნახე ძალიან სუფთა გოგოა, ძალიან უყვარს არეთქა საშუალებები და როგორც კი გამოჩდაო, ეგრევე ვიყიდეო და აი მაგაზრის ვარ მე ო მითხრა და მითხრა რომ ბაგის შუმანიტი რისიც არის. ანტიპლესენიც კარგიაო, ანტიკალკი არა მაქვს ნახმარიო, მე მაქვს ნახმარი და არის ზღაპარი მარილებისთვის და რაღაცა მითხრა კიდე. აი ეს ხო ლამინადისთვის არისო. ლამინადისთვის არის, აი არაჩვეულებრივი ლამინადი ხო ოდნავ ხაოიანია და ძალიან მალეჯდება ლაქები და ძალიან ძნელი გასაწმენდია. და ჩემთვის რა ვიცი მე. სხვა ზედაპირებთან შედარებით და აი ესო ძალიან კარგად ცნობსო და მოკლედ მე მაინც ბაგის მომხრე ვარ, რა ვიცი. არ ვირთულებ ცხოვრებას, ნახოთ. მოვიტანოთ პარკი. Rarariri ancora Rarariri ancora თხილად გახსოვთ ერთი პერიოდი სულ ანკორას რომ ღეროდა სრულიად საქართველო აბარაჭყიალას ზედა ბარაჭყიალა აი ბლასტით აჰ გამოსასვლელია ეს და რა ვიცი ნახოთ აბა იქნება გამოვიდეს სადმე
რა მინდა და კიდე რომ მეთქვა გოგოებო, ხო, რა მინდა და რომ მეთქვა ხალხო, ეს თამუნამუსერიძის მშობლების პოვნა რასას სასწაული არა. სასწაული. გავგიშდი. გავგიშდი, რასაც ქვია რა. აჰა. აი რაღაცა დაუჯერებელი ისტორიები, აი რაღაცა დაუჯერებელი ციფრე, დაუჯერებელი სისასტიკე. მე არ ვიცი. ნუ თუ მართლა ესე იქნება ბავშვებს, ნუ თუ მართლა ესე იმეტებინა და ნუ თუ მართლა ჩვენ გვერდზე ცხოვრობს ხალხი, რომელიც აი ესე ცხოვრობდა უპრობლემოდ. დაინტერესდა თურმე Warner Brothers-ი. როგორ მეყვარს ზოლიანი მაიკებს, აი ვიჟდები. ჩემი ზომა არა, ჩემი ზომა იმედით რომ გავახდები, ყიდულობ. ეს ახლა მე ბუშტივით მოდკეცი. Warner Brothers-ი დაინტერესებულა და მე მგონი იყიდის მართლაც ექსკლუზივს და საერთოდაც იგეგმებაო რომ სერიალი გადაიღონო. მე ჩაუჯდები და ვუყურებ თქვენ ასიტყვი. ვუყურებ დიდი სიამოვნებით. ფრთები გიყვართ, ფრთები. ლეტუჩკები. რა დამავიწყებს დედაჩემ ამ ლეტუჩკას ქსოვა რომ ისწავლა თელ სადაქალოზის ბრტიანი ისინი სახელობით მოუქსოვა ჯემბრად. დედაჩემ ძალიან კარგად ქსოვდა. ბევრად, ბევრად უკეთესად ვიდრე ეკერავდა და უყვარდა კიდევაც ეგ საქმე. ალბათ იმიტომ უყვარდა რომ გამოზდიოდა. არ ვიცი, ან რომ უყვარდა იმიტომ გამოზდიოდა. შეკვეთებსაც იღებდა ხოლმე დიდი სიამოვნებით. კიდევ ერთი ფჭვიალაზე და ბუბუ ნუ ჯამ არიჭმევა ეგ არიჭმევა ჩანთებს არ ჯამენ მე ვჯამო გულში ფიქრა ძალიან მომწონსო ახლა დღეს მაგიდაზე არ ვიცოდით ჩვენ რომ მაგიდას წდებოდა და საერთოდ დადიოდა და თუ მე ჩვენ რა წდება და ჩვენ რა დადის ახლა აბრძანდა მოიბარა მკვახებ ამდო და ცალელი კუნციღა დატოვა. იმედია შეერგება. გიჟდები ისე მიყვარს, აი ეს ისე მიყვარს, ისე მიყვარს. ნახეთ. რა მიყვარს ახლა აქ? საერთოდ მიყვარს პულოვერები და ზედები. პერანგზე. პერანგზე. მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ძალიან არაკომფორტულია ჩემთვის. აი შიგნით პერანგში გაჭედილი ვარ, ზემოდან ეს მეორე ფენა მაცვია და ეს კიდე მიკერებულია. საყელო ჩანს, ჩანს. ბოლო ჩანს, ჩანს. აკაც რო გაიკეთებინათ მანჟეტი, საზმის პერანგის გაიქნებოდა. აჰა, შეაღარე კედელს წერწვით გაზ და მაინც იმაშვება. კლიონკებს ჩანს. შემდეგი მოქმედება. ო, ესენი არის ძალიან თბილი ჯემპრები, აი უთბილესი ჯემპრები, შალები და თანაც კაპიშონკა. და უნდა უენე და თუ ჩავეტები, შიგნით. ჩავეტები, ჩავეტები, ჩავეტები. მარაც ვისა. ჩავეტები. ასე რომ თამუნა მუსერძის ამბავმა, მე მგონი ყველაფერი გადაწონა ამ ბოლო დროს. ძალიან მიხარია და ძალიან ყოჩა ხმის გამზრდელ მშობლებს. აი კარგი აღზრდა აქვს, ნათელი გონება აქვს და კარგი განათლება აქვს. არაჩვეულებრივად ლაპარაკობს უცხო ენებზე, მე დალაგებული მეტყველება აქვს, ძალიან ნაკითხი და ნასწავლი გოგოა ყოჩა ხმის გამზრდელ მშობლებს. აი ამ დღეებში ხო სულ იმაზე იყო ლაპარაკი რომ მშობელი იპოვა, ძალიან გაუხარდა, ვინც ის რა სიტუაციაშია დაკარგული, ჯერ ხო არ ვიცით არა. რაღაცა გარემოებების მსხვერპლი იყო მშობელიც და ბავშვიც, მაგრამ აი ამ სიტუაციაში ერთს არავის უხსენებია მისი გამზრდელი მშობელი და ყოჩა ხმის მშობელს. თამუნა რო ესეთი კარგია, ესეთი დადებითი როა, ესეთი მიზანდასახული როა, ეს მისი გამზრდელი მშობლების დამსახურება ყოჩა ხმართ. კაბუჩა ელასტიკზე ჩასაცმელი.
ერთხელ არ მცმია, არც ერთხელ. არა და კარგი, მოსახერხებელი იქნება ელასტიკზე და ბოტანზე მართლაც და ჩვენ ამის მოვაწყოთ ჩვენება და ჩავედარი, მე ყველაფერს ჩავედარი. თუმცა რაც მართალია, მართალია ძალიან ძალიან მაქვს მომატებული. პლასმასის სკამში ვიჯექი ეზოში და როავდექი სკამი ამყვა, გავიჭა და სკამში ხავ. კარგი, როგორც ყოველთვის შევინახოთ, მთელია გამოგვადგება. და წავალე ხამე ბუბუს გამოვაცლიამ იმას კლიონკის პუშჭამს. ბიჭო, გინეცო. ბიჭო. ბიჭო, გინეცო. აში ჯამა. აი, აი შე. აი შე დაბრიშო. აი როგორ ისა თამაშო. ამ სათამაშოს მე შენ არ მოგცე. არავითარ შემთხვევაში. აბა მოხდი. მოდი, კარგად ამოხდი. წამართლა. წაიღე ახლა და ჭამე ექსის სათამაშო უსაფრთხოა. აი ფეხი სავკარი. აბა როგორ მიგორავს, ნახოთ, ნახ, მიდი, მიდი, გაიქეცი, გაიქეცი. ეს ნამდვილად პატარა. აქ არის ჩემი შვილის ჩასაცმელი. ბიჭო, კარგად არის დაალაგებული, ასე რომ ამას არ შევეხები. იყოს ამაში. აო, რა უნდა გაჩვენოთ? ეხლა ჩამოვკიდა სამზარეობაში. ეს არის შვედური. შვედური. ასე თქვა, სამზარეულო სუვენირი, კედელზე მისაკრობი. მცენარეები ახატია. აი ეს არის მაგალითად დალარნა. აი ეს არის დალარნა. ესეთი ის არის. ოლქია თუ რეგიონია თუ კუთხე, მოკლედ. ეს არის დალარნა. აბა სმოლანდის ადარი, ჩემი საყვარელი სმო. აი სიოდერმალენდი. სიოდერმალენდი. და. აი სმოლანდი. სმოლანდი არის ერთ-ერთი ყველაზე ჩრდილოეთი, ყველაზე ცივი კუთხე შვედეთში. საიდანაც იყო თუ წაგიკითხავთ და მე მგონი რომ ყველას გვაქვს წაკითხული და წაკითხული თუ არა გაგონილი მაინც ასტრიდ ლინდგრენის ლიონებერგელი ლემილი ემილი იყო სმოლანდიდან. სმოლანდი ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი კუთხე იყო, ახლა ყველგან ერთნაირია, მაგრამ ღარიბი იყო, იმიტომ რომ ცივი იყო და უმოსავლო იყო და მკაცრი იყო იქ ბუნება. და რა გვაქვს საერთო სმოლანდთან, იცით? რა ჭველებივით? უკაუნათი ლაპარაკობენ, ქუდუკა, ქვაბუნა, ცხენუკა, ძაღლუკა, ესე ლაპარაკობენ, ანუ თავის ენაზე უკაუნას ამატებენ, კნინობით, ალერსობით იყენებენ. სმოლანდი, ანუ თითეული ყვავილი, არის თითეული შვედეთის თითეული კუთხის სიმბოლო, ეს არის დალარნი. დალარნის ცხენი, თქვენ აუცილებლად გეცოდინებათ, ნანახი გეკნებათ დალარნის ცხენი, სადღაც აქ უნდა იდგეს ჩემი დალარნის ცხენი. ცხენუკა. ო, აი. ვაი. წამოვედე. ცხენს გამოვეკიდე და სკამს ამოვედე. აი ეს არის დალარნის ცხენი, იმ კუთხეში აკეთებენ. აი ამ კუთხეში აკეთებენ და ამ კუთხის დალარნის სიმბოლო არის ეს ყვავილი. რა ლამაზია, რა. იცით რა ვფიქრობ ხოლმე, სულა ეს მეორადში მაქვს, რა თქმა უნდა, ნახედი. მე ისე მიყვარდა შვედეთი, რომ შვედურ მეორადებში ცდავდიოდი. საქართველოში შვედური საქონელია უმეტესად, საოჯახო საქონელი რაც შემოდის მეორადებში. რო ვიყიდე, ჯერ კიდე სტუდენტი ვიყავი, რო ვიყიდე. მაშინ ვფიქრობდი, რომ მიუხვდი ეს რაც იყო და რომ წავიკითხე და რომ გადავთარგმნე იმ საშუალებებით, რა საშუალებებით მაშინ იყო, მაშინ არ იყო ინტერნეტი ჩვენთან. და ესენი, რა ქვია, ონლაინ
ლექსიკონი, მაგრამ როგორც მოვახერხე, აი ვიფიქრე, რომ რატომ არა გვაქვს საქართველოს კუთხეები, სა ესეთი, ან კალენდარი, ან სუვენირი. ხო მშვენიერია რა. ბუნებრივი ტილო და ლამაზი ყვავილები. ხის საკიდით, აი ესე. რამდენი რამის გაკეთება შეიძლება, უამრავ. ეხლა კი გადავახვიო ასე. გრაგნილი უსტარივი. და ჩავდოთ რომელიმე კომარაში. ხოლო რომ გადავალთ სამზარეულოში, ჩამოვკიდოთ. აი ესე. ესე ჩამოკარგება. განვაგრძოთ შემდეგი პარკი, აბა, რომელია? შემდეგ არა გვაქვს პარკი, გვაქვს ჩანთა. აი ეს ჩანთა ლიდლის ჩანთაა, იტალიის, გერმანიაშიც არის, ევროპაში ბევრგან არის სუპერმარკეტი ლიდლის ჩანთაა. ისეთი მყარია, ისეთი მოსახერხებელია, სუბუბუმ შეჭამა, შეხედეთ. ახლა დგას და სამფეთის ფეხს აჭამს. რკინის მკვნეტელია რა. ბიჭო, დაყოფილ ხარ შემო, კაცო. ჯინსი ჟილეტი, ეს ჩამდიოდა მე და ეხლა ნეტა რა იქნება. მოსაცმელად კაია. ო, ჩამდის. ეს როკერები თუნდა ვიარა ქუჩაში. ერთ დროს ვიყავი ეგეთი ძერსკე როკერი მე. ახლა შეფულით არ მეკვრება, მაგრამ არც არის აუცილებელი, ისე ზალამაზია. მე ვუსმენდი როკს, მძიმეს. გახსოვთ ჩვენ ბავშვობაში და ახალგაზრდობაში კითხვა რას უსმენ? თითქმის იგივე მნიშვნელობის იყო, რაც რა უბნელი ხარ. ანუ რა ისა გაქვს, მენტალობა გაქვს? მე ვუსმენდი მძიმე როკს. ჩემი კლასელის და დაქალის ძმა, უფროსი ძმა, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალა. ჩვენზე უფროსი იყო ბევრად. და იმისი უფროსი ძმა კაცები უბანში ჩვენთვის რაღაცა უფროსი ძმები ვიყვნენ. და ჩემი ერთი ახლობელი მიყვება, რომ პატარა ვარო და მოვიდაო იმ ძმა საძმაკაცოდან ერთ-ერთიო, რაღაც ესე შევხვდითო რა ვიღაცასთან სახლშიო და მეკითხებაო, შენ რას უსმენო ბიჭი? პატარა ვარო მაშინ, მე 11-12 კლასში. რეპს უსმენო? მე ვთქვა რა გვარი ხარ ბიჭო შენო, რო გაიგო მე ჩემი გვარი, შენი გვარის ხალხიო. რა ხალხი იყო შენ, კიდე გიხარო და რეპს უსმენო? ჩართე რა როკიო, ვიცინოდიო რა იყო ეს ჩემი დიდრონი პიწინაპრებიო, როკს უსმენდნენო? რეპს არაო, რა შუაშია გვარი შვილობა? ესე მითხრა რეპი და როკს მოუსმინეო? დასტოინია უფრო. ასე იმი მედით ნაყიდი შორტები, რომ ცოტას გავხდები მეთქი. ეხლა მთლად აღარ ჩამდის, ცოტას გავხდები კი არა გავსო. არა უშავს, მე მაინც ძალიან ლამაზი ვარ. ლამაზი ხარ, ლამაზი ჟაკეტი. ე, როგორ აკაკუნებენ, გესმით? ისე რეაქტიულად მუშაობენ დღე და ღამე. ყოჩახ მაგათ რა, ყოჩახ. ყოჩახ პატრონს, ყოჩახ პატრონს. ესეთი მიყვარს, ესეთი ყოჩაღი და თავმობმული კაცები. რომ მერე გავაკეთებთ და რა საჩქაროა. არა. ესეც კაპიშონიანი. სამთაში ბევრი ასაჭირო, იმიტომ რომ სარეცხი დიდი შეხება. სარეცხი. ой, აქ კეტებიც არის და ეს გადავიდა. ამ ჯინსებში მე ვეღარ ჩავდივარ. ოხ, ეს უნდა მოვიზომოთ. ეს უნდა მოვიზომოთ, იქნება ჩავდივარ ხალხო. ცოტა მეჯება, მაგრამ მაინც მოვიზომოთ. კაცი იმედით ცოცხლობს.
რახმა აქ ჩემ ბუბუკას ხე დავთხავ ხო ესეთი ესე დავაშკაც და ეს არის ძალიან ძალიან დამტვერი ამიტომ მაკუსა ამას გარეცხავს კეტები პეპკოდან აბა მითხარით ევროპაში პეპკოში მიხართ ნამპო მისი მეორე სადაა ნეტა? ვიპოვე არავის. პეპკო არის ძალიან კარგი მაღაზია, პეპკო. პოლონური. პოლონური ჩასაცმლისა და სუვენირების სამზარეულო ჭურჭლის მაღაზია, პეპკო. უმეტესად ბუნებრივია, იქ წინდები, საცვლები ბავშვის პიჟამოები, მაიკები, ძალიან ბევრი აქვს თხომა საახალწლო პრინტით, ძალიან ბევრი აქვს თხომა თოთო ბავშვის ბოდები, სახლის ჩუსტები, რა ვიცი, ძალიან ბევრი რაღაც აქვს. უმეტესად ბუნებრივი ხარისია, მასალის, ძალიან ლამაზი ჭურჭელი აქვს თხომა, ძალიან ლამაზი სუვენირი აქვს თხომა და საკმაოდ დაბალ ფასშია. ევროპაში სადა მაგნანახი პოლონეთის და იტალიის გარდა. სადღაც უნდა იყოს კიდე თუ არ ვცდები, აღარ მახსოვს ზუსტად. პეპკოში ყოველთვის ვბედულობ ხოლმე წინდებს, ბამბის წინდებს. ეს არის ლოგის ჟილეტი. მე მიყვარს ბრენდები ხალხო. მე არ მიყვარს უძვირესი ბრენდები, შანელები და ნახეთ სადამდე მოდის, მეტი აღარ მოდის, მაგრამ კარგია. უფრასასიამოვნო ჯიბეები აქვს, რბილი. მიყვარს ბრენდები, რატო იცით, ხარისხის გამო. შანელი და ივ სენ ლორანის ფული არ მაქვს და მე ეჭვება რომ ოდესმე იმდენი რომც მქონდეს გადავიხატო მაგდენი, აი მაგას გულისხმობ. მაგრამ აი კარგი ბრენდი მომწონს, იმიტომ რომ კარგი ბრენდი არის სასიამოვნო, ხარისხიანია, დიდხანს ძლებს, ფერი არ გაზდის, ლამაზი. აი ესეთი casual-ი, ყოველდღიური და ხარისხიანი ჩასაცმელი მიყვარს. მე რა რომ პატარა გვაქვს. როგორ მესიამოვნა, იცით, თბილი, ზურგზა გრილა, ჩვენთან გრილა. ჩვენთან საყვარელო გრილა. ასე. უნდა დაგანახოთ, აი, აუცილებლად უნდა დაგანახოთ. იმედია გამომივა. ბიჭო მე მგონი მოვახერხე ისე გადაღება ბუბუსი რომ დაგანახეთ რომ ნავივით ჩანტაში ზის და იმ ჩანტაში ჭამს. უდინო არ აქნას, მაგრამ მეშინია იმ ცელოფნებს რომ ჭამს. შუდა თავგახდეს. ეს ცოტა დიდი უნდა იყოს, ეს ჟილიტი. მე ესე მახსოვს. ო, კი, დიდია. არც ეს მეკვრება, მაგრამ ამის ჩაცმა შეიძლება, ის ბჭונה ნამდან პატარა. არა, არა, ბიჭუნა, არა. არა, ამოდი მაქედან, ამოდი. აი ესე. არა, ძალიან გარეკა. ბუბუკა, არ გინდა რომ დაწვე დაიძინო? არა, ო. ოჰო, არა. რა დროს ძილია? არ არის ძილ და ნუ არ. უხ, სიმართლე რომ გითხრათ, მე ვიცი რომ ძალიან ტრიანი საქმეა, მაგრამ ერთულმა ციგნების ჩაწყობა სულიც დავიწყე. თქვენ თქვენთან ერთად გავაკეთეთ მაგრამ. აბა, აქ რა ხდება? აქ არის პერანგები. და ეს პერანგები ზოგი ჩემი მეუღლის არის, ზოგი ზოგიც ჩემია. საახალწლო შარფი.
ოღონ დამაკალისთვის ეს ჩემი სტილი არ არის. მაგრამ რამეში გამოვიყენებ. რამეში გამოვიყენებ. ამაში აი ეს ერანგები. მინდა რომ რაღაცა შევკერო ამით. ო, აქ უკვე ჩანთებია. ჩანთები. ეს აქ იყოს. ეს არის შესაკერები. ანუ ეს უჯრედებიანი ერანგები. გეპია, კარგი ფირმებია. კერვაში მინდა რომ გამოვიყენო. ო, რალფ ლორენი. რალფ ლორენ. ლამაზი, ლამაზი პერანგი. რალფ ლორენ. რამშულვა აქვს, მაგრამ რალფ ლორენით მეკნება ლამაზი რაღაცა შეკერილი. ეს აქვე ჩავტოვოთ. ასე. ახლა ეს უნდა მივაბინაო, დამრჩა ძირითადი. რატომ ეწვის ეს აქ გამიფხაჭინია? დამრჩა ძირითადი ჩასალაგებელი. საახალწლო ჩემოდანი მაქვს დასალაგებელი, საახალწლო ტექსტილით. და დასალაგებელი მაქვს შესაკერები, გადასაკეთებლები და შესაკერი ქსოვილები. დავიღალე ხალხო დღეს. დავიღალე მცენარეების კუწკუწით. მაგრამ მოვათავე, როგორც გითხარით და რომ მოვედი ფრჩილიდან, უკვე იყო დაბნელებული. თორე მინდა და გადამეღო ესე ლამაზად გაწყობილი, რომ აი თვალი დამხვდა. მოწესრიგებულს რომ გადავხედე, თვალ გადავიღებ კარ განათებაზე, აუცილებლად გაჩვენებ, გაჩვენებთ რა ვიცი. მართლა დავიღალე, აი მართლა. მაგრამ მადლობა ღმერთს ჯანმრთელად ვარ. კარგად ვარ, ყველაფერი შემიძლია, უფრო მეცად შევძლებ კიდე. ახლა გავთიშავ ხალხო, თორე ეს ბუბუკა არ გვაცდის საქმეში. გავთიშავ და გისურვებთ ხვალამდე, შეხვედრამდე, ღამებში.